ბიტუმია დაქცეული გადაბრუნდა თურქეთის მანქანა იყო აი შე ზიანს ეხედავ აი ხედავ და გაიზიდება დასაწყობდება თავისთავად ნარჩენები ესენ და დაუბრუნოთ პირველდელ სახეს ამოღება იქნება ჩვეულებრივად ტექნიკით ამოიღეთ დასუფთავდება ყველაფერი გასწორდება ტრაილერი გადაბრუნდა ცოლი არ დაზიანებულა გაფორმდა ადმინისტრაციულად საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდამღოთა კოდექსის 125 მუხლის მეათე ნაწილი დაეწერა საჯარო მოქვითარი ავტომანქანა გატანილია გზის საფარი წესრიგდება ბიტუმი დაიყვარა როგორც სავალ ნაწილზე გზის ასევე ფერდობზე და ჩაიყვარა ნაწილი მდინარეში რითიც დაბინძურდა როგორც გარემო ასევე მდინარეში იქნა ჩაღრილი ბიტუმი ჩვენს მიერ მოკლეული იქნა მასალები შედგენილი იქნა ადმინისტრაციულ სამართალდამღოთების ოქმი ასევე აღებული იქნა წყლის სინჯი სავარაუდო მდინარის სავარაუდო დაბინძურების ფაქტის გამოსავლენა და გადაიგზავნება მასალები ლაბორატორიაში მოსული პასუხის შედეგად თუ დაბინძურდა მდინარის დაბინძურების ფაქტი იქნა დადგენილი გაანგარიშებული იქნება ასევე გარემოზე მიყენებული ზიანი.